მოგესალმებით, გიბრუნდებით 26 მარტის საინტერესო ისტორიული ფაქტებით. 1971 წელს გამოცხადდა ბანგლადეშის დამოუკიდებლობა. 1995 წელს ევროკავშირის 7 ქვეყანაში ძალაში შევიდა შენგენის შეთანხმება უვიზო რეჟიმის შესახებ. 2018 წელს ფილმი „შავი პანტერა“ გახდა ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერგმირული ფილმი. მისი შემოსავალი 930.9 მილიონი დოლარი გახდა. 2019 წელს პაბლო პიკასოს ნახატი „ქალის ბიუსტი“ მოპარვიდან 20 წლის შემდეგ აღადგინა ჰოლანდიელმა სამხატვრო დეტექტივმა. 1919 წლის 26 მარტს დაიბადა ცნობილი ქართველი კლასიკოსი მწერალი დოჩანაშვილი გურამი. 1727 წლის 26 მარტს გარდაიცვალა ქართლის მეფე ვახტანგ მეექვსე, ხოლო 1827 წლის 26 მარტს გარდაიცვალა ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი, რომელიც ყველასთვის ცნობილი გერმანელი კომპოზიტორი, პიანისტი და დირიჟორი გახლდათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.